კახეთში რთულისთვის ემზადებიან. მოსავლის დაბინავება ტრადიციულად დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტიდან დაიწყება. რეგიონში წელს უხმოსავალს ელოდებიან. საქართველოს მთავრობის ინიციატივით კილოგრამი რქაწითელის ჯიშის ყურძნის ფასი მინიმუმ 1 ლარი იქნება. როგორი არის მევენახების მოლოდინი, მათი შეფასებით რა უნდა ღირდეს საფერავის ჯიშის ყურძენი, გიორგი ბაღანაშვილის სიუჟეტი. კახეთში ღვინის საწარმოების ნაწილი ყურძნის მიღებას 15 აგვისტოდან შეძლებს. რეგიონში რთველი ტრადიციულად დედოფლის წყაროდან დაიწყება. წელს საპროგნოზო მაჩვენებლებით 300,000 ტონა მოსავალს ელოდებიან. პროცესს მონიტორინგს რთველი საკოორდინაციო შტაბი გაუწევს, რომელიც თელავში გაიხსნება. ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის ლევან მეხუძლას განმარტებით, წელს ყურძენს 500-მდე კომპანია მიიღებს, მოსავალს კი 20,000-ზე მეტი მევენახე ჩააბარებს. ამიტომ ხელი შეგვიწყო და მოსავალიც ველოდებით რომ არის ძალიან კარგი, როგორც რაოდენობრივი, ისე ხარისხობრივი მაჩვენებლით. ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ ფაქტიურად რთველი შტაბი არის უკვე მოქმედი, რთველი შტაბი თელავში განთავსდა, როგორც ტრადიციულად ყოველ წელს ხდება ხოლმე. ასე ვთქვათ, ფორმალურად 20 აგვისტოს გვაგახსნა, მაგრამ გარკვეული რაოდენობით ყურძენს, რომელიც არის ცქრიალა ღვინისთვის განკუთვნილი, ანუ შედარებით ადრე იწყება რთველი, მათ შორის ეს არის ფრანგული ჯიშე შარდონე, განსაკუთრებით სოვინიონი თეთრი, უკვე დღე-დღეზე ველოდებით, რომ აი ამ ჯიშებისთვის რთველი დაიწყება და დაიწყებან კერძო კომპანიები მათ ჩაბარებას ცქრიალა ღვინის დამზადების მიზნით. შარშანდელისგან განსხვავებით წელს მევენახეები კარგ მოსავალს ელოდებიან. ვენახის მოვლა საკმაოდ ძვირი დაუჯდათ. ხარჯების დასაფარად კი მათი აზრით ყურძენს შესაბამისი ფასი უნდა ჰქონდეს. გასულ წლებსაც იხსენებენ და ამბობენ, რომ მოსავლის დაბინავება არ გაჭირვებია, თუმცა წელს კახელი მევენახეები კმაყოფილები რომ დარჩნენ, 1 კილოგრამი რქაწითელი ლარ ნახევარზე ნაკლები არ უნდა ღირდეს. მოვლა დაგვიჯდა სულ მცირე 80 თეთრი. მარტო მოვლა დაგვიჯდა. იმიტომ რომ რამდენჯერ ეს წუმიანი ამიდები იყო, ხშირად უნდა შეგვეწამნა, რომ ის შრაკი ნაწარი არ გაიჩენოდა და დაგვიშა ძალიან ძვირი. აი რა უნდა ღირდეს და მოსავალი როგორ გაქვთ? დაახლოებით ლარ ნახევარი, 2 ლარი მაინც უნდა ღირდეს, რომ ჩვენ ცოტა კვლავ წარმოებისთვის დაგვჩეს რაღაცა, რომ მომავლისთვის მოუაროთ იმ ვენახებს და მოვიყვანოთ. ვენახი მუშაობა არის შრომაწევადი, როგის ფას მუშახელი არის, მუშახელი ძალიან ძვირია, სხვა რაიონებიდან მოხავთ. ესე იგი, 1 ჰექტარი ვენახი რო მოუარო, ნებისმიერ თუ გინდა ხაწითელი აიღო, თუ გინდა საფერავი, წამლა, ყველა ოპერაცია, 10,000 ლარი უნდა დაჭდეს და წადიეს, აიღე მეორე და 1 ჰექტარი ვენახი თუ გინდა 10 ტონა დაკრეფა, 10 ტონა ყურძენი ჩააბა, რა უნდა მოგცემ, 15,000 ლარი არც კი. რა უნდა ღირდეს რქაწითელია დაახლოებით თქვენი გამოთვლით? 2 ლარამდე რქაწითელი უნდა ღირდეს. ლარ ნახევარზე ნაკლები როგორ უნდა იყოს? უკვე მე 11 წამალი უნდა დავასხა. და ეგე ია გავისვენ, ჰექტარზე რამდენი ჯდება წამალი? ეგე ის მიჯდება, მოხნა უნდა, გასხლა უნდა, დაკავება, მუში დააკეთე, ფიგურები. მე ავანტყოფი კაცი ვარ. მე რაც შემიძლია, მე ვაკეთებ, მაგრამ დანარჩენი მუში შევაკეთებ. ძვირი გვიჯდება და არაღის რა, ვენახის მოყვანა. მაგრამ რა ვქნათ, რომ გლეხები ვართ და სოფერში გვინდა რომ გქონდე ღვინო. ძალიან ძვირი ჯდება მოყვანა, მუშახელი, შხამქიმი კატები, ყველაფერი. რა ვიცი, შევარ აგითხეთ. რა უნდა ღირდეს და როგორ მოსავალს ელოდებით წელს? ლარ ნახევარზე ნაკლები არ უნდა იყოს რქაწითელი, უნდა იყოს მეტი, იმიტომ რომ მეტი ჯდება შრომა და ისა ყველაფერი. რქაწითელი უნდა ღირდეს ლარ ნახევარი მაინც. ხო დაუპასტე შრომა და ყველაფერი დაფარვე, ხარჯი, მარჯი, ყველაფერი და მუში ფული ყველაფერი თვითონ დარჩა რაღაც. გაცილებით ძვირი უნდა იყოს საფერავი, მევენახეების განმარტებით მისი მოვლა უფრო მეტ ხარჯებთან და ძალის ხმევასთან არის დაკავშირებული. ასევე ჰექტარზე საფერავი ნაკლები რაოდენობის მოსავალს იძლევა. საფერავი უფრო ძვირი უნდა ღირდეს, თაბა იმაი უფრო დიდი მოვლა უნდა.
იმას უფრო ბევრი წამალი უნდა. მუშა მოდის მე თუ მარცხმეს 50 ლარ დღეში იმას არც მე 70 60 ლარ. და აბა ура დააფოს გლეხის ფას. რა უნდა ხდეს საფერავი დაახლოებით? 2 ლარი მაინც უნდა ღირდეს საფერავი. 2 ლარი რა არის? არაფერი არ არის საფერავი. ალბათ 3-4 ლარი მაინც უნდა ღირდეს. საფერავის მოვლაც იგივე ჯდება თითქმის ცოტა მეტი, მაგრამ საფერავი ტონებში ცირეს ისხავს და ამიტომ ის ცოტა მეტი უნდა ღირდეს, ცოტა კი რა კარგად მეტი უნდა ღირდეს. აი რა უნდა ღირდეს კილოგრამით ახლავით? დაახლოებით 2-2 ნახევარი მაინც უნდა ღირდეს საფერავი. დაახლოებით. დაახლოებით 2-2 ნახევარი მაინც უნდა ღირდეს საფერავი. მთავრობის გადაწყვეტილებით რთველი სუბსიდირება მიმდინარე წესსაც გაგრძელდება, რადგან მოსავალი სრულად დაბინავდეს და ფერმერებმა ადეკვატური შემოსავალი მიიღონ. სახელმწიფო სუბსიდიას მიიღებს ის კომპანია, რომელიც წელს შეძლებს და გადაამუშავებს კახეთის რეგიონში მოწეულ 100 ტონარ ქაწითელის ჯიშის ყურძენს და შესყიდული 1 კილოგრამის სანაცვლოდ ფერმერს გადაუხდის არა